ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა დღეს პანკისის ხეობაში მცირე გამოკითხვა ჩაატარა. გაზიფიცირება, გაუმართავი ელექტროგადამცემი ხაზები და მოუწესრიგებელი სანიაღვრე არხები. ეს იმ პრობლემების არასრული ჩამონათვალია, რაც პანკისის ხეობის მოსახლეობას აწუხებს. ადგილობრივების უმთავრესი პრობლემა კვლავ უმუშევრობა და მძიმე სოციალური ფონია. ქისტები ბოლო პერიოდში შესაბამისი უწყების წარმომადგენლების მხრიდან მასობრივ ფულად ჯარიმებზე საუბრობენ, რომელიც წყიდან შეშის გამოტანის და მდინარეზე ქვა-ღორღის აღებას მოყვება. სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით ხვალ პანკისის ხეობის მცხოვრებლები სოფელ დუისში საპროტესტო აქციის გამართვას გეგმავენ, თემაზე შეწყდეს უკანონო ჯარიმები. ჩვენ გვაქვს წყლის პრობლემა, ჩვენ გვაქვს გზების პრობლემა, ჩვენ გვაქვს საერთოდ გაზი არ არის ჩვენთან, გვაქვს კიდე უაღრესად დიდზე დიდი პრობლემა, ხიდი არა გვაქვს. აი ხიდზე გადასვლა და გადმოსვლა ჩვენ ძალიან ჯერეთი რომ გზები გვაქვს დანგრეული და საერთოდ ძალიან გვიძნელდება რაიონიდან ამოსვლა სოფელში და მეორეც კიდე აქედან ალაზნის მხარედან გვინდა ხიდი. მთავარი პრობლემა არის უმუშევრობა, ახალგაზრდების ჩართულები არ არიან არავითარ საქმიანობაში და ამიტომ იძულებულები არიან რომ წავიდნენ სხვა რესპუბლიკაში, სხვა ქვეყანაში სამუშაოს საძებნელად. დღეს ხეობით გაზი მატანში გამოყვანილია, მაგრამ ხეობამდე არ არის მოღწეული. გაზის პრობლემაც არის, თუ გაზ შემოიყვანენ, ტყეც შენარჩუნდება, ძალიან კარგი იქნება თუ მოიყვანენ. ამაზე ქონდა ლაპარაკიც, მაგრამ დღეს ხეობით არ არის არაფერი ამაზე გაკეთებული. და პრობლემა ისიც არის, რომ მთელი რიყე წყალს მიაქ არც ქვას ეზიდები, აზიდივინებენ, არც ხრეშს, არც ლამს, აჯარიმებენ ხალხს. ტყეში ვინც შეშას მოიტანს, ფიჩხსაც თუ ვინმე თუ მოიტანს, იმასაც აჯარიმებენ. 1000-ზე ზევით აქვთ დაჯარიმება. და რა ვიცი, აი თუ ცოტა ქარი როა მოვარდება, იმ წუთში ქრება შუქი, თიშავენ, ამბოძების გაახლებაც, შეცვლაც. ნომერ პირველი პრობლემა არის აგის ხეობაში გაზის გამოყვანა, სანიაღვრე ამეების შეკეთება, შიდა გზების რეაბილიტაცია, მოხრეშვაება. ერთი რეისი ხრეშის მოტანის საშუალება არ აქვს, დაეცემიან და 1000 ლარ ჯარიმას ახდევინებენ, გომურის აშენების საშუალება არ არის.